გამარჯობათ, მეგობრებო, მე ვარ DJ Games, დღეს მე გადავიღებ Let's Stay on Earth და როგორც ხედავთ, მეგობრებო, ახლა განახებ ჩემ ახალ სახლს არის, აი, მოიცადეთ. ესაც ჩემი ახალი სახლი, საკმაოდ დიდია და მყავს ძაღლებით, ახლა ვიგაჩვენებთ ჭიკა. აი, ესა მეგობრებო. აი, ესაც ჩემი ძაღლი, ერთი წყავს კიდე ერთ წუთი. ხა? მაგას ვქია ლედი. ჩემი პატარა ჩემი. და მესამესაც წავიდა კაცო სული ქითაა ხოლმე გასული. ტყვა ზომბებს ებრძოლება. მესამესაც განახებთ აქეთ იქნება იაგე. ჭიკა, როგორ ახლა მოდი აქ. ოქში ხო და მოიცა ხომ საუწიო ესე. ეს მაგარი არაღები და რაღაცები დავითრი იმენა. ჰაკი გავაკეთე მეგობრებო, იმიტომ რომ მომფის და უკვე ისეთ უბრალოდ თამაში და რა. და ეხლა ამის ეს ავაწყე ეს რაღაცა და მოტოციკლეთის აწყობა მინდა რაღაცა ნაწილები დამჩადა და რა. მივიტან და მე გავხსნი უკვე ახალი მეფს. ახალ რაღაცებს, რომელთაც შემიძლია გადავიდე სხვა რაღაცებში და აი ეს მარტო თუ სამი მაქვს რაღაც დასაწყები ადებილობა რაღაცა რავი და კიდე ტანკს ვაწყობ ახლა განახებთ ერთ წუთი. მაგერა ტანკი მარტო ეს მაქვს ეს დამჩა მარტო. და რავი ამის აწყობა მეზარება ჯერჯერობით. და ეკრან რეაქცია შემიძლია მინდა იტოქში და ახლა წავით ლეკვები დავითრიოთ. ეკრან რეაქცია ახლა. მინდეს. კაი, წავიდეთ იტოქში, ახლა წავიდეთ ყველაზე ძლიერ ტყეში. სადაც ბევრი ზომბები არიან. და რავი დავითრიოთ ლეკვები თუ მოვა. 1000 ერთხელ მოდის ხოლმე ლეკვები ტყეებში. და სადა აი აქ წავიდეთ. ამ ტყეში აი. წავიდეთ იტოქში. მეგობრებო, ეს ვიდეო თუ ავა 5 ლაიქზე გაჩვენებთ როგორ უნდა გადმოწეროთ ამ თამაშის ჰეკი. რომელთაც ისე ამოვნოთ არ უნდა ეწოლეთ. როდესაც გადახვალთ 1 ლეველზე, 10 ლეველზე ეგრევე იმენა. ერთ დღეში გადავედი, ახლა ვიგანახებთ ამოვიწყდა ლეველები ერთ წუთით მეგობრებო. ახლა ვიგანახებთ იტოქში. ამდენ ლეველზე ვარ. 35 ლეველზე. 35 ლეველი მეგობრებო. იცი რას ნიშნავს? და რომ გელი მოვკალი. ვაი გათიშინდი. აუ ჩემი კაი. ეს რაჯანდაბა. 36 ლეველზე გადავედი. There, fuck you. ამ ტოქსიკუნე რაღაც ზომბებს რა უნდათ იმენ. იმიტომ რომ ცეკარტა ეს რა თვიდა ის, მაგრამ ავიღე. აი გამოდით ახლა. მელია კუდექცელია. კატამს რაღაც ვერჩოდი ახლა. ეს სუნკას გავხსნათ ტოქში, რაც ამოგივა. როდი დავლიოთ მოვცათ. ენა მივავსო. უს დამავიწყდა ეს უნდა მიჩვენებინა მეგობრებო შეხედეთ. შემიძლია ეს გავაკეთო კიდე. აი. შეხედეთ. ან ეს როცა აბნებდები მაგალითად მოიცადეთ. კენია ხა. აშევა. აი. ასხელებს წერს. სპატბლაკო. ამირებს რა უნდა იმენა. და აი საკიდე მეგობრებო, ბიჭო გავაკეთე ხა. კაი ტოქში. გადავხოცოთ ყველა ქვინც აიმენა ამოვხოცამ ტყეს. აქ წავიდეთ ტოქში. აქ იქნებიან უფრო ბევრი ისინი ზომბები. ოპა. მოდი აქ ბონდო პაპა. ფუჩი რანა ეტრაკი. აი, ესეც მოვკალით. უბრალო ზომბები იმენა. ფეხებს ვერ ჭამენ ძილში. ბიჭო, სად არიან თუ? უფრო ვინმე ბევრი მინდა რომ მოვიდეს.
ერთ წუთს მეგობრებო. და მეგობრო რაღაც შეფერხება იყო და ტოქში ამ ზუმს და მომკლა, მაგრამ ვერ მომკლა და ახლა ტოქში გავიდით სხვა რაღაცან წავიდით. წავიდით ახლა წავიდით აგერ იმენა ლეველები ავგაჯოთ სხვა რა გავაკეთო. მეგობრებო შეხედეთ რამდენი ფული მაქვს. ესენი ყველაფერი 0 ღის. ეს ბენზინები შემიძლია ვიყიდო. შარი ხარჯება სადა ბენზინი. აი ესე. ამასაც მინდა იმას ვიყიდი. ბუმ ბიჭო ჩაირთი ახლა. დაიწყო ვიდოქში წავედით. მოკალით. ყველას ავიკიდებ ახლა. ვინც არიან და ბოლოს ერთად მოკლა. ხოიმე ყველა დამეხო. არა შეშეც. ახლა გიხევთ. ტიპი მამაყროლეს. ახლა რაღაცები შეიძლება რა გავიყიდო? არა. 40 ლეველზე იმინა საკაიფო რაღაცებს ავაგდებ. ბიჭო რა ცოტანი არიან, თო არ მყოფნის იმინა. ერთი. მოდი ახლა უნდა გიყოლიოთ ვინც ახარც. ეს ტოქსიკული ზომბები როგორ არ მევასო. ბიჭო რა გინდა ხო არ ბლე. იმენა ზომბების კილერა ვარ. მოკლედ ახლა წავიდეთ სახში, ახლა მეტი აღარა გქონდა. მელიას ხორჯი შევჭამოთ. და წავიდეთ სახში ვიკაიფოთ. მეგობრებო, მოტოციკლეტი მინდა რომ ავაწყო, რომელიც შემდეგ სხვა ადგილებიც გამიხსნას. მე გამიხსნება თოვლიანი გზები, რომელიც აი დროზე წავიდეთ. ბატონაც არა, იქნება რამე ნაწილი მომივიდეს მოტოციკლეტისთვის რა იცი. 1000 ჯერ მომივიდა ამ დროპებში მინდა მოტოციკლეტის ნაწილები. ჩემი კაი აი ამ ბაზებში მინდა შესვლა ბიჭო. ვერ შევედი რა, რამდენჯერ მივედი. A კარტაც ქონდა, B კარტაც, C კარტაც, ჩემი კაი ვერ შევედი რა. სადა ხანდრობი? რა დროპი? გავხსნა და ნახოთ რა მოგვივა მეგობრებო. იმედი მაქვს კაი რაღაცა მოგვივა, რა თქმა უნდა. რა ჩემ ფეხებად მინდა ეს დებილობა რაღაცა. ასეც გავხდი აქ მეილინოში თუ მომინდება ეს. დავხოცავ ამებს. ერთად ჩავსნა ვიკაიფობა, ერთად. დავნებდება. ой, გნებდები გამოყლები. მოკლედ ახლა წავედით სახში, დროპში ისეთი არაფერი არ ამგვივიდა. რაც დამჭირდებოდა მოტოციკლეთის ნაწილებისთვის ან ტანკის ნაწილებისთვის. ტანკის ნაწილები უფრო სწორად ინახება ბაზებში, ჯარისკაცების ბაზებში, მაგრამ ეს როგორ არ მევასება ეს მოტოები. წავიდეთ ტოქში სახში წავიდეთ.
შევიდეთ. სადაა ჩემი ჭიკა. შენ გენაცვალოს პატრონი შენ. ახ რიმინა რა ლამაზაღლია. ეს მეორე სადა არის აქ რო შედის სულ ჩემი. ჭიკა. მას ლედი ქვია. ჩემი პატარა შენ გენაცვალო. კაი, ახლა დავიბანო თორე ვყარ ვარ. და ახლა გაჩვენებთ მეგობრებო, ლეკვების კოხსაც გაჩვენებთ. კიდე რაღაც ორი ძაღლი მყავს გონია იაგე. რამდენი ძაღლი მყავს აქ ერთწუთით? 3 ძაღლი. 3 გარეთ საჭმელებში რა ხდება? ვიტოქ საჭმელებში ჩავუყრი, რომ 1 წელი იყოფოთ მაინც. 20 წელს ჩავუყრი ტოქში. გონი იყოფათ 20 წელი. ჭამით ამდენიც კი. თიმინა. ესენი არიან მეგობრებო. თავიდან მეგონა რომ ესეთ რო შემოღობე, მეგონა რომ აქ ისერინებდნენ ძაღლები, მაგრამ გარეთ გავიდნენ, რაც არ მომწონს, არ მინდა რომ გარეთ იყვნენ. ჩემი ძაღლები და კიდევ იქ გავცვალოთ ესე.